ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს ზვიად ძიძიგურმა კოალიციის წინასაარჩევნო პროგრამა ბალანჩივაძისა და გარეჯის ქუჩის მოსახლეობას გააცნო. ადგილობრივებმა კანდიდატთან თავის პრობლემებზე ისაუბრეს. რუსთაველები პირველ რიგში დასაქმებასა და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას ითხოვენ. ზვიად ძიძიგურმა მათ კამპანიის წარმოებაში დახმარება და არჩევნებზე აქტიურობა სთხოვა. მიიღო თბილისის მერია. 2 მილიონი რამდენი ხანია მინდა დასაქმება ხანი ორი პატარა ბავშვი მყავს იქ ვიმუშავე ვიმუშავო არ დამლაგებლადაც კი ვერ ვიშოვე და რა თუ კი რამე იქნება მაგრამ ჯერავს ნამდვილად რომ აი ბატონ ივანიშვილის მოსვლის შემდეგ ყველაფერი გამოიცვლება ხალხი არის უმუშევარი ყველა გადასულია ბანკებზე კრედიტებზე და ძირითადად ეს არის მოსაგვარებელი ამ ადამიანების ჩართვა ამ პროცესებში ხელისუფლების მოსყიდვების მათი ფულების დარიგების წინააღმდეგ არის ერთადერთი გზა.